Ani bedobis gjer ra. Ar vici. Ar vici. Me zertot ar gjer. Nu gavriskavt ra. Vis gjera da vis ar gjera, visas gjera gaatare, magra ar ar gasareskan bagambo, bro bedobas. Unda shevtet khiarulat kargat, rats sheloba meti. Khiarulat kargat, me fikrop ro qovel dghe unda iqos adamiani da ar aris sajero, mains da mains bedoba iqos. Nu akhali tslis dgheebia da amitom chven za gansakutrebit mkhiarulebi unda viqot, albat da sore da amitom moviziet zalyan saintereso da mkhiarulis tumari. Sportis ostati. Atleturi agnegobis David Rostovashvili. Mogesalmebis. Imashudobis da amdilamshvidobisas. Madloba Kuen tuk gjerat bedobis. Gauzileba, tugina ro qovel dghe kai khasiatze unda iqo, bedobas unda dagebedus kargi khasiati, jibe savse, guli mkhiaruli, shuli gaxsili. Davide, omel bedobas upro aniqeb, upretesobas 15 risqs tu ors. Tu orives miibede shekide. Ra ikneba shentis. Saertot itsira aris ekha, tu martmandidebulrad gadavkhedavt me esem tsams ro jershoba aris shvichi da akhali tseli da bedobari ekhla. Ხო, მაგრამ მართლმადიდებლურად მე მგონი ბედობა საერთოდ არ არსებობს. ახალი წელი რა თქმა უნდა. აბა რა არის დღეს თუ მართლმადიდებლურად ბედობა არ არის. ეს არის ხალხის მოგონილი. ხალხის მოგონილია ყველაფერი უფალმარო შექმნა იმის მერე. არა, ხო, გასაგები არ ნამარ ბიბლიაში არ წერია რომ არსებობს ესეთი დღე ბედობა. იცი რა არის? არსებობს ისეთი დღესასწაულები, რომელიც ხალხი შექმნილი არის და დაუწერელი. ხო, რა თქმა უნდა ტრადიციულად მოყვება. მაგალითად ბიბლიაში არ ჩაგიწერდეს, უფალ შეიძლება არ უთქვას, მაგრამ ხო არის? თქვენ როგორ აღნიშნავთ ხოლმე ბედობას? რამე განსაკუთრებული ტრადიცია ხომ არის? მე დილას ვდგები ხოლმე 7-ის ნახევარზე, მანქანა მაკითხავს და მოვყავ ტელევიზიაში. დავით. ანუ დაბედებული გაქვთ. აი, ცუდი ისე არის. ამბობენ იმასაც, რომ ბედობას ვინ ჩემოა პირველი ოჯახში. ესე როგორი ხასიათი თუ როგორი განწყობით იმაზე აწყობილი მე მთელი წელი. გაგიკითხავს ვინმე? არასასურველი. ანუ მეკლეს გულეს ხმა. არა, როგორი თება იცი, მე გეტყვით ხა იმ ბავშვებიდან მოყოლებული, სულ მეპატიჟებოდნენ ხოლმე ჩემ მეკლე, აი, ხანფეხსაც მე მსყიდულობდნენ ხოლმე ხა. საჩუქრებს. მარჯვენა ფეხთან შე კაფეტები შე. შემოდგი ფეხი წყალობდეთ ღმერთი ფეხი ჩემი ყალი ახლოდისა და რა მოგაგდა არი გარედან ამბა ფული და ბარაკა. თორე არ გიღებე ხო საჯერნა დააბრახო. სვათაშორის ამ ბედობაზე მინდა გავიხსენო ახალი წელია რა და მეკლე ხო ისე ხა ნუ დიდ რამეს ნიშნავს ქართული ადამიანისთვის. სკოლაში სწავლობთ მაშინ. ბავშვობიდან ხა ქონდა მონაცემები თეატრალური და სანამ თეატრალურ ინსტიტუტს დავამთავრებდი, მანამდე ვიყავი არტოს ბაღში თეატრში და თოვლის პაპის ხა დასავლეთში თოვლის ბაბუა ჩვეთა თოვლის პაპაა. თოვლის პაპის ფორმა მქონდა და ერთი ჩემი კლასელი იყო მაკაცობდა ჩემთან და მითხრა წამოდიო რა მარინა მასწავლებელთან ავიდეთო. ბიოლოგიის მასწავლებელი იყო ნიშანს არ უწერდა. დააჯერე. ხო, შეგო кай ფეხი გაქო და ავიდეთ და რომ წავალ მერე მის საქმეები კარგად რომ წავა იწერში იქება ნიშანი დამიწეროსო. სანამ მივედით იქამდე ესე იგი დაახლოებით ერთ 4 ოჯახში მოვხვდით შემთხვევი და იმ სადარბაზოში რომ შევედით სადაც მარინა მასწავლებელი ცხოვრობდა და კაცი გამოვიდა გარე შენგენაცოლეო. შენგენა შენ თუ გადამარჩენი ხო რა იყო მეთქი მოთ ბავშვი სიცხე აქვს. ხო და თოვლის პაპის გან უნდა მაინც და მაინც მანქანა ناقიდი მაგ და გეხვეწები გამოვიტა და შემოიტანეო. ა უთხარი რაზეა საუბარი და კარგად. თუ დაწერ ნიშანს. არა, ეს ყიროს საფუძვლად შევხვდა სანამ ავიდი. ჯერ არ ვერ არის. ბავშვი ლოგიში თო სიცხე ქონდა რომ დამინახა თოლის ამხელა მანქანით შევედი, ამოხტა აჟრიებული გაუარა სიცხე. ერთ საათ იქავსი და მარინა მასწავლებელთან რომ მივედი, კაი დილის 5-ის ნახევარი. მაგრამ მაინც დავაბედე ჩვენი ფეხი და წელს კარგად წავიდა და იმასაც დაუწერეს 4-იანი. აი, რა კარგი ფეხი ქონია. და როგორი იყო 2013 წელი? გადასარევი, მინდა გითხრათ. დიდი სიყვარულით გავაცილე, იმიტომ რომ 2013 წელს პაპა გავხდი შვილიშვილი შემეძინა. გილოცავთ მოგვიანებით. ხო და მრავლდებით ღმერთის წყალობით რა. შემოქმედებითაც არაუშავს, ქონდა შემოქმედებითი წვა, შემოქმედებრივი. ხო, ეს სამსახურეობრივი და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. ძალიან კაი. ახალ წლის შესახვედრად ყველა კუთხეს თავისი ტრადიცია. აი, კახეთში როგორ ხვდებიან ახალ წელს? კახეთში მინდა გითხრა რომ როგორც ვაკვირდები ხა ძირითადად მაინც ძველ ახალ წელს აი რასაც ხა ჩვენ ვეძახით ანიჭებენ უპირატესობას იმიტომ რომ мама პაპურათაც ესე იყო მაშინ მაგრამ ნუ გახსოვთ კომუნისტები გზალავდნენ გინდა თუ არა კათოლიკურად უნდა შეხვედროდი ახალ წელს და ეკლესიაში არ უნდა წასულიყავ შობას და იყო ერთი ამბავი და ეხლაც რა არის აი ხა მაგალითად სანამ ახალი წელი მოვა და გახსტილდება ხოლმე შობის მეორე დღეს მანამდე ღორებს ისეთ რავეს უკეთებენ ხოლმე რომ ფინთათ არის და უნდა დაუკლაბა რა უყო. შეგადა მე ადიდასის სამზოლიანი ღორები ქონი ხორცი სამზოლად გაზდებს ეგრე ტეტრიკონი.
არ ერთი ამბავი მე ლუი ვიტონის ინდაურები და გადიგავო. დავით. სხვათაშორის ხო იცი, აი სახიობ ადამიანს ხო იცი, აბა ლექს წაიკითხე, ლექს წაიკითხე. მომღერას იმღერა, იმღერა და დათო როსტომოშვილს რო ადამიანი ასე გვერდზე დაუძდება, არ შეიძლება ძველი წელი, ძველი ანეკდოტი და არ გავაცილო და ახალი წელი, ასე ახალი ანეკდოტით არ შევხვდეთ, ხო? რამდენი ზგინა განა მაღაზია, მაგრამ სადღაც მაღაზიაც არის, ხო? მართალია. შენაის თუ გახსოვს თოვლის ბაბუა რუსვანეთთან ჩამოყავდოთ ხოლმე, ხო გახსოვს? კი, ერთი პრენი დააჯენდნენ აქ ამბავიყო და იქ კაროჩე სვანეთიდან ღვაწილებდნენ ხოლმე რა. სვანს ისე უნდა და თოვლის ბაბუა შვილიშვილს თოვლი დაარქვა. ეს ნაღდი ამბავი ხა ცხელის წელი მომბრძან და აი ყავის ფერებში ვართ მე და ჩელი თელი ამბავი ხა. ყავის ფერი ცხელის წელია? ხედი ბრალია ეს. ლურჯი ცხელის წელიაო და ყავის ფერიც რო ყავდეს რა უჭირს რა. ჩვენ ხასიათზე ხოლმე არა, ხასიათზე დაიწყო. ფილას გააჩნია როგორ დაიწყო, თორე ხასიათში გადააქ ის. მე განიტრალებ. მართავარე ზეიბი არ უნდა ჩაშალო. ცხენთან დაკავშირებით რა ანეკდოტს მოგიყვებით? ცხენთან დაკავშირებით ნაღდამბავს მოგიყვებით, კაცო. კარზე ხვაკეთე მე ხომ ნალს რო ავითვალის არიდება და ამბავი და ერთი მეორე და ჭო, ეს ნალი რატო გაგაგერ კარზე გაკეთებულია? მეგობარს ესტუმრა რა და ჩვენსო ავითვალისგანო ბოროტისგან იცავსო და შარისგან და უბედურებისგანო და გლებისაგანაც. ვა ქალაქში გელს რაუდა და ხო უთხრა რა. აი მის შედავატირე შენი ერთი ნალი ამდენს აკეთებს და ჩემ ცხენს 4 ქონდა და მაინც გელმა შეჭამა. ეს ზორი თუ თქვენს ზარეგდოთი. შეჭმული ცხენი. იცით რა მაინტერესებს? ნუ ფაქტია რომ ძალიან ესეთი გამორჩეული ნიჭი გაქვთ, ესეთი იუმორი, სტული, ასე ვთქვათ და როგორ რამდენად არიან თქვენი შვილები ასევე დაჯილდოებული ამ ნიჭით? როგორც კახელები თქვენ ყოჩაღათ. ყოჩაღათ არის. ო ერთი ახალი მოგიყვეთ ახლა ამ წლისა. ყოჩაღათ. მე ხო ფეხმოტეხილი ჯვარი ყერას ესეროს ლოგიში წევს რა და მარ უზის სასტუმალთან. მარ რაღაც უ შეგეკითხო უთხრა და გისმენ გენა ცვალეო. აი სკოლა რომ დავამთავრეთ, ბანკეტი რომ ქონდა და რო არ ველოდებოდი, უცაბედად პავესტკა რომ ამივიდა და ჯარჭი წამიყვანეს. ხო ჩემ გვერდში იყო მაშინ. ო. მე რო ჩამოვილ და უმაღლეში რო აბარებდი, რო ჩავიჭერი, მაშინაც ხო ჩემ გვერდში იყო. ო. მე რო სამსახურიდან რო გამამაგდეს და რო აღარსად აღარ მიღებდნენ, მაშინაც ხო ჩემ გვერდში იყო. ხო, კაცო, მასად ვიყავიო. აი ავარიაში რომ მოვყევი და ფეხი რომ მოვიტეხე, მაშინაც ხო ჩემ გვერდში იყო. მე შენ გვერდში ვიყავ, მასად ვიყავ. აი მე მგონი შენ ამ თარსავში გადააბრალა ხო? ო ის მომწონ ძალიან კიდე რა დაქალების ხედა ყავასვავენ და ამბავე რაღაც და ამცხარი და დაქალმა კითხა რომ ისე რა ქვია რაღაც ინტიმური კითხვა მაქვს და ხორ გაგიტყდება ვინმე არ გცხვენია მე ჩვენ დაქალობს რა აი სექსი დროს ქმარს ელაპარაკები ხოლმე ო ნუ აბრავკნე ხა ტელეფონზე რო რეკავს არ უპასუხო ო იცით რა მაინტერესებს? აი როგორ აგროვებთ ხოლმე ამ ანეკდოტებს? გიყვებათ ვინმე, იგონებთ, კითხულობთ? ზოგს ვიგონებ, ზოგს ყვებიან და ვიმახსოვრებ, ზოგს ვაბრაბუსებ, ტიუნინგებს უკეთებ და არის ესე რა. თქვენი მოგონილი ანეკდოტი რომ მოგვიყვეთ? ჩემი მოგონილი ანეკდოტია? დაჯექი და ისე ძალიან დიდ ხანს ფიქრობდი და დაწერე. არა, ანეკდოტს ფიქრი არ უნდა. იცი როგორი თემა არის? ხამე მესიზრება ხოლმე, კაიი, რაღაცები და მე ვიღვიძებ, რომ ჩავწერო რა, თორე დილას აზრი ვერ გაბობაკ. ნაწენი კუთხე თუ ყოლია ოდესმე. ესე რა, აი სვანები მაგაც რთულია. არა, სვანები მივაჩვიე კაცო მე. თავიდან იყო ამბავი გაწევ გამოწევა ხოლმე. კახელები მიჩეულებია, ხო, ესე მიხო. არა, როგორი თემა არის? მე ერთი რამ რაც ძირითადად თავარი არის ანეკდოტში. კუთხე არ უნდა შეუცვალო, გამიგე? აი რაც აქვს ძირი ანეკდოტს, იციან ხომ რომ გადააკეთებ ხა? კახელზე ანეკდოტს რო ყვები, ის არ შეესადაგება სვანს და არც იმერელს. რა უნდა ქონდეს ძირი, უნდა იყოს დედანი, უნდა იყოს ნაღდი. ხო და ხა ანეკდოტი ძირითადად ცხოვრების თემა და იქიდან მოდის რა და მე ხა რომ მიაკეთ მოაკეთებ ცოტას, მიალამაზ მალამაზებ, მეორე ყოჩაღი გამოდის. იცით რა მაინტერესებს ბატონო და თქო. მიხდება საკუთარი ანეკდოტი. ქართლელებზე თუ არსებობს ანეკდოტი? ქართლებს რა ანეკდოტი უნდა გენა? ქართლებს არა, ხედავთ, ყველა კუთხეზე გამიგი არის. როგორ არის რა, ხა, ნუ არის ინტერესებს არის რაღაცები, მაგრამ არის ისეთ რაღაცები, რომელიც უფრასთან მოიყოლება და არა პირდაპირ ეთერში. მოკლედ, ეხა ნამდვილ ანეკდოტს გიყვებით საკუთარი ფონდიდან.
მი ხო მიდი სამ ქვეყნიდან საწყარი ჯვარი ყველას ეწეროსა და დიდი სახლია კარგი შეძლებული ოჯახისაა ნო გამოსათხოვებლად დაიბარა მეუღლე არო რო აღარ ვიქნები ხო გათხოვდები ვაიმე ვაბოუშვათ რასა მე უშენ ცხოვრება არ მინდა რას ლაპარაკო რას ლაპარაკო შენ აღარ იქნები რასა მე გავთხოვდებიო რასა ოკალო ახალგაზრდა ქალი ხარ თავი არ დაიჭა ჩანაკო გათხოვდიო გათხოვდი აი ჩემი ანდერძია ეგო გათხო გავთხოვდები თუ მაძალებო მე ვერ რო გათხოვდები სახშურე მოიყვანო ვაი მე რასო ხა გავთხოვდი და ხო სახში მოიყვანო შინაწოლებზე ვინ მევაბოგინო არაო რასო გიჟ ხარ ხა 12 თვალი ოთახი ამდონე ეზე ყურე ხო არ მიაგდება და მიატ მაიყვანე და მოუვაროს სახსა ყოჩაი გაყევი მოუვაროს არ მიაგდო ისე სახ გაიყევი კარკი ხო ეგრე ვიზამ როგორც მეუბნები ამის მე რა გათხოვდები და სახში რომ მოიყვან ჩემ მანქანაზე უნდა დასო ზარულიო მო არა ქატარება არ იცისო უკვე გამზადებული ხოლია ყველაფერი იყო წინასწარ გათვლილი ისეთ ხალხთან გიწევს ახლა ურთიერთობა თუნდაც ავიღოთ ეს იუმორინა აშდიძე ნიშტო იანა ვიძით ხო არის ესეთ კურიოზები თქვა თუნდაც ესე თქვენი კეიფის დროს სპექტაკლების კონცერტების დროს და ასე შემდეგ მთელი ცხოვრება კურიოზია ხა რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკი მაგრამ ვიცი განსაკუთრებით მეტი შეიძლება იყოს აი თქვენთან იმდენად დაიშტამპა ისეთ რამე კურიოზს ხო ვერ გაიხსენებდით იმდენად დაიშტამპა რომ უკვე ერიდება ხოლმე ხალხი კურიოზს ისენებს კურიოზს გავიხსენებ ნავდამბოს გეტყვი ხა რამე კურიოზს ხო ვერ გაიხსენებდით ხო იუმორინაში მოუყევი სხვათა შორის ნავდი ამბავია სუპრასტარ შედარ თამა დავიყავი დაბადების დღეზე რა და შუა კეიფში ვარ სადღაც და ძალიან მიყვარს ეს სადღეზე რომ ყველა სიკეთის წესელ ადამიანს გაუმარჯოს და და მოუყე მოკლე ჩამოვაყალიბერა და ხა რა არის ჯემალ ბაღაშვილი ყველა მისის რა პიროვნებაა და რა ადამიანია და ნუ არა მარტო ის რომ უნიჭერესი ადამიანია მინდა გითხრათ უგანათლებულესი ადამიანია და აი ვარენტი არის ეს რა თემაზე უნდა შეეკითხო და სწორი დარიგება არ მოგცეს და სწორი კონსულტაცია და სადღეზელო შავაქსოვე რა ეხლა იქ ხალხთა რომ მეთქი მადლობა უფალს რომ ამ ქვეყანაზე არსებობენ ისეთი ხალხი რომელსაც შეიძლება კიდე ჭკუა დაეკითხო აი მაგალითად როგორიც ბატონ ჯემალ ბაღაშვილია თქო დამთავრებული არ ყო დარეკა ტელეფონმა დავხედე ჯემალ ბაღაშვილი უკაცრავად უთხრა ყველას და ავიღე ყურმილი და გამარჯობა ბატონ ჯემა როგორ ძანდებით მეთქი არ დაიჯერებ და აი ხევ ლაპარაკობდი რომ ყველა სიკეთის წესელ ადამიანს გავამარჯო მადლობა ღმერთს რომ არსებობენ ისეთი ადამიანები ვისაც შეიძლება ჭკუა დაეკითხო მეთქი და არასტიკ მაგაზე კი რა ყავშული რა მე ხარ რა შესაკითხი ეუბნები ესე არ არსებობს რა რომ რაღაცას დაფიქრეთ ისეთ ლამაზად დააჯენს ხოლმე რომ კურიოზი არ არის აბარა არის ძალიან დიდი მადლობა დავით. გაიხარეთ მე და ნე ბაბომეც ეხა მივულოთ საზოგადოებას. აბა რა აუცილებლად. მრავალ შობა ხარცეს ჯამრთელად, ტანმრთელად. მრავალ ბედობას ღმერთმა მოგცეს შნოსა და დროცა, ჯანისა და ჯამრთელობას, სურვილის და შესაძლებლობას, ვისლამოს მოფერებს, ჩახუტებს, ჭიქეწებს, ზობე გამოყავთვის. ერთმანეთი სიყვარულის, ატანისა, მოფერებისა და გატანისა მრავალ ახალგაზრდას. ბრავო! ნამდვილი გამოჩნდა და ჩავიწერო, ხო ისე ჩავიწერო, მაგრამ და იქა. დავით როსტომაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ძალიან კარგი და ესეთი მხიარული ეთერი დაგვებოდა ალბათ. დაგებედებოდი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ბატონო. გაიხარეთ, მადლობა იცოცხლე და იდღეგრძელე და იმზეგრძელე. დიდი მადლობა ალბათ დარწმუნებულია ჩვენი მაყურებელი ყვაყუფილი და დღევანდელი დილით და კარგად იყავი, ძალიან დიდი მადლობა 9 საათი შრულდება. 9 საათი და რამოდის მე? ძალიან საინტერესო გათამაშება როგორც ყოველთვის. ნომერზე 255-80-80 და 1-1 თქვენგან გახდება ჩვენი მთავარი პრიზის ფლობელი. თუ არა და ჩაოლობრივი პრიზის ფლობელი. პრიზის ფლობელი ყველა ვარიანტში გახდება, რაც მთავარია ჩვენი მაყურებელი, ასე რომ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.